საქართველოს მთავრობა მოკლული პოლიციელის ბექა მარგიშვილის ოჯახს საცხოვრებელ ბინას შეუძენს. შესაბამისი პროცედურები გარდაცვლილი პოლიციელის დაკრძალვის შემდეგ დაიწყება. პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე კიდევ ერთხელ მიუსამძიმრა ბექა მარგიშვილის ოჯახს და აღნიშნა, რომ მათ განსაკუთრებული პატრონობა სჭირდებათ. მთავრობის ინიციატივით გარდაცვლილი პოლიციელებისა და სამხედროების ოჯახების კომპენსაცია გათანაბრდება. ირაკლი ღარიბაშვილის ინფორმაციით შესაბამისი კანონპროექტი უკვე მზად არის და ის პარლამენტს განსახილველად უახლოეს მომავალში წარედგინება. მთავრობის მეთაურმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ სამხედროების ოჯახებისთვის ერთჯერადად 100,000 ლარიანი კომპენსაციის დაწესება ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით იყო. პრემიერმა ასევე ისაუბრა იმ შეღავათებზე, რომლებითაც პოლიციელები ხელისუფლების ცვლილებების შემდეგ სარგებლობდნენ. მოგესალმებით ყველას, მე მინდა პირველ რიგში ყველას მოგილოცოთ გუშინდელი დღე, ხარების დღე. აქვე მინდა რამდენიმე საგზე გავაკეთო კომენტარი. პირველ მე მინდა ბატონო ვახტანგს ვკითხო, როდის უნდა შეუძინოთ ბინა გარდაცვლილი პოლიციელის შვილს? ბატონო პრემიერო, მოგესალმებით ყველას, მაღაზიაზე მუშაობთ და ყვალე დაკრძალვა, დაკრძალვის შემდეგ მოგვარდეთ? კი, ყველაფერი მოგვარდება. აქვე მე მინდა ინფორმაციის სახით კიდევ ერთ საზოგადოებას შევახსენო, რომ ჩვენი მოსვლის დღიდან ჩვენ პოლიციელებისთვის და სამხედროებისთვის განსაკუთრებული ყურადღება გამოვიჩინეთ და სოციალური დახმარება მნიშვნელოვნად გავზარდეთ. კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო მწუხარება დაღუპული პოლიციელის გამო და მის ოჯახს მიუსამძიმრო. მართლაც სჭირდება მის ოჯახს პატრონობა და მის შვილს. ასე რომ კარგია, რომ ჩვენ ბინას შეუძენთ.